ცბიერო ჯუჯა, შენ თვითონ გინდოდა ეს. ამას ინანებს ულელო ჟირაფო. აი ამას ვეძახი ნამდვილ ბრძოლას. კარგია რომ მაქსი ქეითს დაშორდა. დიახ, ის არ არის მისთვის შესაფერისი. ქეითს თმა ნამდვილი შეშლილივით აქვს. გუფი, მაქსს ეს სკოჩი რაში ჭირდება? ის ალბათ რაღაცას აპირებს. ხო, კარგი რა ძმაო. ლორა, მე მომწონს მაქსის და ქეითის დაპირისპირება. მე არ მომწონს ის ფაქტი, რომ ჩვენ გუნდებად დავიყავით, რადგან კამპუსი ერთი დიდი ოჯახია. ლორა, შენ ძალიან ემოციური გოგო ხარ. კარგი, ესეც ასე დავიწყოთ. ასე. მაქს, რატომ აკრავ იატაკზე სკოჩს? რისი მიღწევა გინდა? იმიტომ რომ კლასი გაიყო, ჩემი მოწინააღმდეგეები აქეთ დაჯდებიან, ხოლო ახლა მათემატიკას ქეითი ასწავლის. შემაშინა, მეც ვაპირებდი ამის გაკეთებას. მეგობრებო, დასხედით თქვენს ნახევარზე. რას უყურებ ბუშტო? შენ დაჯექი შენს ნახევარზე. თქვენს ადგილებზე ხართ? ჰეი ხუჭუჭა, ეს ჩემი ადგილია. ახლა ის ჩემია. მისმინე ლუზერო, ერთი საღეჭირეზინაც რომ დავინახო, ჩათვალე რომ მკვდარი ხარ. კარგი, ეს დასასრულია. კარგი მეგობრებო, ვინ იცის რამდენია 9 ჯერ 9? შენ არ გეკითხები, რადგან არ ხარ ჩემს ნახევარზე, შენ მის ნახევარზე ხარ. კარგი ბონია, გამოდი დაფასთან. ჯანდაბა, რატომ ბონია და არა კრისი ან ლოლა? მაშ ასე, დაფასთან გავა ენჯი. ვიცოდი, რომ მე დამიძახებდნენ. ეს ჩემი ცარცია. არა, ჯერ მე ავიღე. მისტერ მაქს, ის არ მაძლევს ჩემს ცარცს. ეს ჩემი ცარცია. კარგი, უკვე დავიღალე. კარგი, ნახევარი შენ აიღე და ნახევარიც შენ. ჰა, გენიოსი. მოშორდი დაფის ჩემს ნახევარს. სხვათა შორის ეს ჩემი ნახევარია. გაიწიე, უკან მეთქი. ბრმა ხარ თუ რა ხდება? აქ მე ვწერ, შენ ხარ ბრმა წიწილა. ჯერ მე დავიწყე აქ წერა, ამიტომ მოშორდი დროზე აქედან. შენ პასუხს აგებ ამის გამო სკოლის შემდეგ. ოჰოჰოჰო, შემაშინე, მუხლები მიკანკალებს. გავიქცეთ, გავიქცეთ, გავიქცეთ. ო, ჯანდაბა, გოგოები კამათობენ. ბონია, დაარტყი მას. ენჯი, მიდი, ერთი ჭკუა ასწავლე მაგას. კარგი, გაჩერდით. დავიღალე თქვენი ყვირილით. მოშორდით. ნუ ხარ თავხედი, თანაბრად უნდა გავუზიაროთ. აი ასე. გაიგე, ლუზერო, გადადი ჩემი გზიდან. წადი შეოთხთვალა, ახლავე მიიღებ საკადრის. გაიწიე დროზე, შენ თვითონ გაიწიე. ნახვამდის მეგობრებო, იოგაზე შევხვდებით. იცი რა, ქეით? რა? გადავწყვიტე რომ ჩვენც გავყოთ ბინა, ისევე როგორც ჩვენი საწოლები. საწოლი? იცი რა, მე ნამდვილად არ მაინტერესებს. სხვა ოთახში დავიძინებ. კარგი, დაიძინე და აღარ დაბრუნდე. მარტო უკეთ დავიძინებ, ასე უფრო კომფორტულია ჩემთვის. სულ ელო, სულ ელო, სულ ელო. მოკლედ მეგობრებო, ბუშტი და მია მალე მოვლენ ჩვენთან. შევთანხმდეთ, რომ მათ არ დაუშვებთ ჩვენს გუნდში. ისინი ჩვენი მეგობრებიც არიან. დიახ, ისინი ჩვენი მეგობრები არიან. დიახ, უბრალოდ თქვენმა მეგობრებმა მიგვატოვეს და სხვა გუნდში გაგვცვალეს. სანამ მაქსი და ქეითი არ შერიგდებიან, ისინი ჩვენი მეგობრები აღარ არიან. ო, აი მოდიან. მაგარი ამბავია, არა? ხო, ეს ძალიან სასაცილო იყო. აბა მეგობრებო, გზა მოგვეცით. ბუშტო, საქმე იმაშია. ტონკა, ნუ გეშინია მათი, უთხარი როგორც არის. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აღარ ვიმეგობრებთ თქვენთან. როგორ შეიძლება, რომ ჩვენ არ ვიყოთ მეგობრები? როგორ და ასე? თქვენ აღარ ხართ ჩვენს გუნდში, გასაგებია? და კი, მია, აღარ მომწონხარ, იმიტომ რომ შენ მოღალატე ხარ. თქვენ თვითონ ხართ მოღალატეები. მია, ვიცოდი რომ ისინი ადრე თუ გვიან ასე მოგექცეოდნენ. უბრალოდ ფრთხილად გვინდა ვიყოთ. იქნებ მასწავლებელი მაქსის ჯაშუშები ხართ. რა ჯანდაბაა? ჩვენ არ ვართ ჯაშუშები, ჩვენ მხოლოდ მია და ბუშტი ვართ. მია, ნუ ამართლებ ამ მოღალატეებს, ისინი ამათ არ ღირდნენ. ჩვენ საერთო დივანზე დაჯდომა გვინდა. ეს დივანი აღარ არის საერთო. ეს ნახევარი თქვენია, ეს ჩვენი. ხო, და ნუ დაჯდებით ჩვენს ნახევარზე. მაშ მია, დავჯდეთ ჩვენს საერთო დივანზე. დაჯექი მია, ადგილები აღარ არის. მია, კარგად ხარ? არც ისე კარგად. ხო, აქ არავინ არის. ლორა, ჩოგბურთელები აქ იქნებიან რამდენიმე წუთში. ჩვენ უნდა გავყოთ ტერიტორია, რათა მათ მეტი სივრცე არ დარჩეთ. კარგი მეგობარო. კარგი ნამუშევარია მეგობარო. ლორა, შენ არასწორ მხარეს დგახარ. კარგი მეგობარო. ეს მასთან ერთად საოცარია. ჯანდაბა, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ დაგაგვიანდათ და ჩვენ გასახდელი თქვენს გარეშე დავყავით. ეს ყველაფერი ჩვენია. ეს კი შენი. ბონია, მეჩვენება თუ მათი ნახევარი ჩვენზე დიდია. რა თქმა უნდა, უფრო დიდია, ბრმად კი დაინახავ. როგორც ჩანს, თქვენ არასწორად გაგიყვიათ გასახდელი ოთახი. არა, ყველაფერი სწორადაა. ხო, სულ დაგვავიწყდა. მსუქანი ძროხები ხართ, ამიტომ მეტი სივრცე გჭირდებათ. ძროხები. რა? თქვენ უბრალოდ ეჭვიანობთ ჩვენი ლამაზი და სრულყოფილი ფიგურების გამო. ენჯი, მგონი უნდა წავიდეთ. ყველაფერი გავაკეთეთ, რაც უნდა გაგვეკეთებინა. ხო, წადით, სწრაფად წადით. არ გირჩევდით ამ ხაზის გადმოკვეთას. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ დიდ უბედურებაში იქნებით. ჰა, ძროხები. დავაგვიანეთ. მე მზად ვარ დავმარხო ისინი. ნუ გადააბიჯებ ხაზს, ნუ გადააბიჯებ ხაზს. ძალიან მაგარია, რომ ერთ გუნდში ვართ. ჩვენ არ უნდა ვიყოთ ცალ-ცალკე. ხო, მეც ძალიან მიხარია ეს. ლოლა, ბედნიერი ხარ? კოქტეილის ყიდვას არ აპირებ? ჯანდაბა ლოლა, ფული სახლში დამრჩა. ბოდიში, მოდი დღეს შენ მიყიდე სასმელი, ხვალ კი მე გიყიდი. ჩემი ბიჭი სხვა გუნდში გადავიდა. იმიტომ რომ შენი ბიჭი დენსი მოღალატეა. მას უბრალოდ უყვარს ცეკვა. მია, ახლა კაფე სრულიად ჩვენია. მაგრამ ახლა ჩვენი ყოფილი მეგობრები მშივრები დარჩებიან. ეს რა ჯანდაბაა? რატომ დაფარეთ ყველაფერი ლენტით? დაივიწყე კაფე, ახლა ის ჩვენია. ჩვენ ეს ჩვენთვის ავიღეთ. რას გულისხმობ თქვენია? ჩვენც ადამიანები ვართ და გვშია. ეს რა ქაოსია? რას აკეთებთ? აქ ყველანი მეგობრები ვართ. ხო, მეგობრებო და იქ ჩემი გოგოა, ნება მომეცით რომ მასთან მივიდე. ჩოგბურთელო გოგო, აი შენი ბიჭიც. ბონაჩკა, ჩვენ აღარ ვართ მეგობრები. შენ თვითონ თქვი ასე. მეგობრები. შენ რა დაიჯერე? ვხუმრობდით სულ ლელო. ხო, ხუმრობა იყო. ხო, ხუმრობა. ჰა-ჰა-ჰა. ჩვენ არ ვხუმრობთ. შეხედე ლუზერები კაფეში ადგილის გამო ჩხუბობენ. მაგარია დაეიჩხუბონ და ვუყუროთ, სასაცილოა. ლორა, შეიძლება გაკოცო? შენ ჩემთვის კოქტეილი არ გიყიდია. აი აკოცე შენს ბურთს. კარგი გოგოებო, წავიდეთ აქედან, მალე ვარჯიში დაიწყება. ღმერთო, რა ჯანდაბაა, ახლა უნდა დავიხარო. ბიჭებო, დახუჭეთ თვალები. მითხრეს, რომ შენ მოღალატე ხარ. ლუზერი. ძმაო. რას უყურებ? კაფე დაკეტილია. აჰა. ახლა მე გაჩვენებთ როგორ თამაშობს მისტერ მაქსი მსოფლიოს საუკეთესო სპორტს და ეს ჩოგბურთია. ხო, იოგასგან განსხვავებით. უყურეთ და ისწავლეთ, ეს არის ნამდვილი თამაში. აუ, ეს რა იყო? ჰეი, იდიოტო, ეს ბურთია. რა იყო? დაბრმოვდი და ვერაფერს ხედავ? Grr. იდიოტი ხარ, ძმაო. მისტერ მაქს, თქვენ ძალიან სუსტად დაარტყით. უფრო ძლიერად უნდა დაარტყათ. ო, პონკა დაეცა. პონკა ადექი, რას აკეთებ? მიდი, წამოდექი. ხო, ახლავე. არსებობს რაიმე საშუალება, რომ უფრო ფრთხილად ითამაშოთ ჩოგბურთი? ხედავთ, დარბაზის ეს ნაწილი ჩვენია. აქ ისე ვითამაშებთ, როგორც გვინდა. Dance, უკან დაიხიეთ. ეს იქნება სუპერ დარტყმა. მორჩა, ეს იყო ჩემი მოთმინების ბოლო წვეთი. ახლა იმ ჟირაფს კარგად ვცემ. აუ, ესეც ასე. მოდით, მეგობრებო. მაქს, სრულიად ბრმა ხარ. ვერ ხედავ სად ისური ბურთს. წარმოგიდგენია, ქეით? ვერ ვხედავ. ბრმა ვარ. მერე ესეც მოგიხდება. კარგი, ქეით, შენი ჯერია ახლა. მეგობრებო, ისინი შერიგდნენ, ახლა ჩვენც უნდა შევრიგდეთ. გასაყოფი არაფერი გვაქვს. ჩახუტება! მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, დაელოდეთ ჩვენს ახალ სერიებს. მშვიდობით ყველას!